სურამისა და ხაშურის ეპარქიის მიტროპოლიტი სვიმეონ ცაკაშვილი გავრცელებული ინფორმაციასთან დაკავშირებით პირველ კომენტარს აკეთებს. დეკანოზის თქმით, 2022 წლის ტოიოტა ლენდ კრუიზერის მარკის ავტომობილი მას მრევლმა სხვადასხვა პროექტების განსახორციელებლად უყიდა. როგორც თავად ამბობს, ის ბევრ პროექტს ახორციელებს ეპარქიაში. ხშირად გადაადგილდება და გზაში რომ არ დარჩენილიყო, მრევლი მის დასახმარებლად და ავტომანქანის საყიდლად გაერთიანდა. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული ფაქტის შესახებ ინფორმაცია თავდაპირველად დეკანოზმა ილია ჭიღლაძემ გაავრცელა. მე დიდი ხნის წინათ შემერლო და მრავალი წლის განმავლობაში თავაზობდნენ ჩემი მრევლი, რომლის სიმართლეს უდიდესი სიყვარული მაქვს მე მართამი და მას ჩემდამი. Და უარს ვამბობდი. მრავალგზის წირვაზე მივდიოდი გზაში დავრჩით, დღესასწაული იყო გზაში დავრჩით, მოკეთ რა არა აქვს ამას მნიშვნელობა, მაგრამ უბრალოდ გეტყვით. მრევლმა გადაწყვიტა არა ერთმა, რომ ეს რაღაც ამ დიდი საქმისთვის, ბანასთვის, რომ ამხელა საქმე და ქართულ საქმეს ვემსახურები, რომ ამ ქართული საქმისთვის მოიყვანეს ეს, რომ აღარც გზაში დავრჩე და ამხელა საქმეს ნორმალურად ვემსახურებ. მანქანა ჩემს ფუფუნების საგანი არ არის. იმხელა საქმეს ვაკეთებ, რომ ვაკეთებთ აქ მე არ არსებს, აგარი ჩვენ, რომ ამას მანქანა კი არა, ჩემო კარგო. შეიძლება უამრავი რაღაცა ჭირდება, რა მანქანა ჩვენ ბერები ვართ და ჩვენთვის ყოველი დღე დასასრული არის. ეხლა მე მართლა არ სარგებლობ, ეხლა თბილისი დავტოვე, ოჯახი დავტოვე, მშობლები დავტოვე და წამოვედი და ხანტყეში ცხოვრობ. მე ჯორიცა ვყავს მონასტერში, ჯორითაც დავდივარ, ტრაქტორითაც დავდივარ და კამაზით და უამრავი სამშენებლო ტრანსპორტით დავდივარ და ამაზეც ისაუბრეთ მას.